ახლა უკვე გამიმშვიდობისა, პირდაპირ ეთერშია მედია კავშირი ობიექტივი, ვარ ჟურნალისტი ნინო რატიშვილი და თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას ღამის სტუდია. ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმარი გახლავთ ბატონი ვაჟა ოთარაშვილი. ბატონო ვაჟა, კიდევ და კიდევ ქართულ ხალხსაც, საქართველოს მოქალაქეებს, ღირსეულ ქართველებს ირაკლი დოკვაძემ თხოვა, ასე მიმელოცა ყველასთვის შობა და დამდეგი ნამდვილი მართალი ახალი წელი. თქვენს გილოცავთ, გილოცავთ მეოცე შვილიშვილი შეძენას შობა დღეს, პატარა ბარბარეს და კიდევ სანამ ჩვენ ძალიან სერიოზულ პრობლემებზე დავიწყებდით საუბარს, მინდა მოგილოცოთ, რომ 2022 წლის 19 დეკემბერს ფრანგული რენესანსის ოფიციალურ საერთაშორისო საიტზე გამოქვეყნდა სტატია „პოეტების ხმა საქართველოდან“, სადაც ფრანგულ ენაზე წარმოდგენილია ვაჟა ოთარაშვილისა და ეკა კვანტალიანის პოეტური დუეტი, რაც დიდი პატივია და აღიარება ქართველი პოეტების. გილოცავთ. დიდი მადლობა. ბატონო ვაჟა, რომ ამისთვის ყველაფრისთვის იცლით. მაინც და მიუხედავად იმისა, რომ ასეთი სერიოზული პრობლემების წინაშე ვდგევართ და უმწვავესი პრობლემა, ეს უკვე პრობლემა არ არის, ტრაგედია, საშინელება, ის რაც ხდება ქართულ მიწებთან დაკავშირებით, ის რაც ხდება ქართულ სოფლებთან დაკავშირებით, ქართულ სოფლებთან, როგორ უნდათ რომ საერთოდ გააუქმონ, გააპარტახონ ქართული სოფლები და გადასცენ ჩვენი მიწები ინვესტორებს ბჭყალებში და ეს რითი დამთავრდება მერე? Ну თუ ამაზე არ ფიქრობენ. ბატონო ვაჟა, რა ხდება ამასთან დაკავშირებით? Მე მაშინ ავად ვიყავი და იმ სასამართლო პროცესის ვითარებაც ვერ გავაშუქე, თუმცა მე ეჭარ მეპარებოდა, რომ ეს სასამართლო პროცესი სწორედ იმიტომ წარიმართა, რომ ოფიციალურად უკვე მიეკუთვნებინათ ქართული მიწა მოქალაქისთვის, რომელიც რა ხდება ბატონო ვაჟა? მოგესალმებით. დიახ. მოგილოცავთ ყველას შობა ახალ წელს. ტრაგედია ჩემთვის არის ის, რომ პოეტსა და მეცნიერს მიხდება პოლიტიკური განცხადებების გაკეთება, პოლიტიკაში ყოფნა. თქვენ პატრიოტალიანი პოლიტიკური მდივანი ხართ ისე? დიახ, დიახ, დიახ. პოლიტიკური მდივანი ვარ, კულტურა, მეცნიერება, ხელოვნება, განათლების კუთხით, კი. და ჩემთვის გაცილებით უფრო უპრიანი კი არა, ჩემთვის ბუნებრივია, რომ კომფორტული იქნებოდა, რომ პოეზიის საღამოებზე, წიგნების პრეზენტაციაზე და ასე შემდეგ და ისტორიულ თეოლოგიურ საკითხებზე მე მსჯელა, რომელიც ჩემი მოწოდებაა და რომელიც ჩემი არის სული და გული. მაგრამ იძულებული ვარ და სხვათა შორის ეს საქმიანობა, ეს პოლიტიკური საქმიანობა, რა თქმა უნდა, ამ კუთხით, რომელიც შემოქმედებით სამეცნიერო მუშაობას ჰქვია და დაპირისპირება ხელისუფლებასთან, გარკვეულ ზეგავლენას ახდენს. თქვა, თუ ვიღაცებს პრემიებს აძლევენ, წიგნებს უცემენ, აჯილდოებენ, ხო, ჩემთვის ეს გზები დახშულია, იმიტომ რომ მე ხო ქვეყნის მტრად მოვიაზრები, როგორც ოპოზიცია ამ ხელისუფლებისათვის და წინა საერთოდ ხელისუფლებისათვის. თუმცა მე მიმაჩნია, რომ პოეტი ყოველთვის ოპოზიცია ხელისუფლების, თვით რუსთაველიც კი იყო იმდროინდელი ეპოქის ოპოზიცია და მისი მსოფლმხედველობა იყო გაცილებით დიდი და აღმავალი, ვიდრე მე-12 საუკუნის საქართველოს. ამას ხო ყველა აღიარებს. ეხლა რაც შეეხება ამ ჩვენ ბეტკრულ სამშობლოს, რომლის მიწა-წყალსაც წყიდიან, ქალბატონო ნინო, მე მინდა გითხრათ მადლიერებით, რომ თქვენს გარდა ესე ფუნდამენტალურად სულ რამდენიმე ჟურნალისტი და თქვენ როგორც ფუნდამენტალურად ესე არავენ არაშუქებს ამ უმნიშვნელოვანეს პრობლემას, რომელსაც ქართული მიწაწყლის უცხოელებზე, არაბებზე, ირანელებზე, ჩინელებზე, თურქებზე, ინდოელებზე, ეგვიპტელებზე გასხვისების, ჩალისფასად გასხვისების პრობლემა ქვია. მე კიდევ ერთხელ მინდა გავემეორო საზოგადოების საყურადღებოდ. აი, ყველა დანარჩენი პრობლემა, რაც არის, ეხლა მე აღარ ვამბობ ამ ნაძირალა სააკაშვილმა რა ჭამა და რეები გააკეთა და რას აკეთებს, ნუ ეს ხელისუფლების კისერზე იყოს, იმიტომ რომ ხელისუფლება უკვე სიბინძურეში გადავიდა, იმ სიბინძურეში, რასაც უყურებთ აი სააკაშვილი. ეს არის ერთიანი ბინძური თამაში. და აი ეს ხელისუფლება, თუ ნაციონალური რეჟიმი ხალხს
აწამებდა 300.000 პრობაციონერი იყო 20-კაციან საკანში 100 კაცი იჯდა და მორიგეობით შედიოდნენ. ამდენი მკვლელობა, ამდენი გაუპატიურება. ესე ხო, გაუპატიურება, წამება, ბიზნესის წართმევა. Da, amit გამოიჩინეს თავი თავისი მოღვაწეობით ბჭყალებში. Ეს ხელისუფლება საქართველოს ისტორიაში შევა როგორც გამყიდველი ხელისუფლება ქართული მიწა-წყლის. Თუმცა ისინიც გამყიდველები იყვნენ, მათ დაიწყეს. Რა თქმა უნდა, ეს პროცესი დაიწყო შევარდნაძის ეპოქის დროს და შემდეგ უკვე სრული სიჩქარები ჩაერთო სააკაშვილი, მერაბიშვილი, კახაბენდუქიძის, მერე ამ სტრიპტიზორი რო ყავდა იმისი ეკონომიკის მინისტრის დროს და აი ამ პერიოდში უკვე დაიწყო ქართული მიწების მასობრივად გასხვისება და დღეს უკვე ისე უკვე პიკს აღწევს. ხო, სამწუხაროდ. აი მე მინდა გითხრათ რომ საზოგადოება მიცოდეს რომ თითქმის 7 თვეა უკვე ჩვენ ამ გადაცემებს ამ წერილებს ოფიციალურად ირაკლი ღარიბაშვილიდან დაწყებული, პრემიერიდან დაწყებული, პარლამენტის თავმჯდომარის, პრეზიდენტის, პატრიარქის, იუსტიციის მინისტრის და მთავარი პროკურორის, უსაფრთხოების სამსახურის უფროსის და ასე შემდეგ ყველა უწყებას მიუმართეთ. Რამდენი განცხადება გავაკეთეთ, თუნდაც თქვენ ეთერში, სხვა ტელევიზიების ეთერში, ეს არის თქვა იგივე ალტინფო, ეს არის თქვა ჯორჯიან ტაიმსი. Არავითარი გამოხმაურება, არავითარი პასუხი, რომ იცი და თქვა, ხო შეიძლება გითხრას ხელისუფლება რა, ხელისუფლებას რო ვეუბნები, რომ თქვა, ეკონომიკის სამინისტრო არის ყაჩახთა ბანდა, რომელიც გარკვეული ქეშების საფუძველზე ქართულ მიწა-წყალს ჩალისფასად აძლევს უცხოელებს. Ხო შეიძლება საზოგადოებრივ ტელევიზიაში დამიჯდეს რომელიმე მინისტრიდან დაწყებული მინისტრის მოადგილე და თქვას რომ არა ბატონო ვაჟა თქვენ ცდებით ჩვენ პირიქით ინვესტიციები შემოგვა ქვეყანა ავაყვავეთ. Მე კიდევ ერთხელ მინდა ამიტომ მივმართო პრემიერ-მინისტრს. თქვენ გუნდში ბატონო პრემიერო არიან ყაჩაღები რომლებიც ჩვენ სამშობლოს მიწა-წყალს უყიდიან იმ თაობას, აი ახლა რო ახსენა ჩემი მეექვსე შვილიშვილი ბარბარე, იმ თაობას, რომელიც გუშინ და გუშინ წინ დაიბადა და რომელიც ხვალზეგ დაიბადება. ბატონო ირაკლი, 4 შვილის мама ბრძანდებით. ღმერთმა გამრავლოთ და გახაროთ თქვენ შვილებში და მონაგარში, მაგრამ რას გვერჩით ჩვენ? ჩვენ რას გვერჩით, რომ ეს ყასბები ყიდიან ქართულ მიწა-წყალს და ვერ ხედავთ რა ხდება? Არც ერთ სამსახურს არ მოაქვს ინფორმაცია თქვენთან, მარტო იმით არიან დაკავებულები, მე მისმინონ ტელეფონზე და მითვალთვალო, ხო? Რომ მთელი ქართლის კახეთის, აი ახლა დღეს მომწერეს ლეჩხუმის მიწები, ხო, ლეჩხუმი ისედაც მეჩხერათა დასახლებული. ქალბატონი მესაუბრა, ესე იგი, ლაგოდეხის რაიონში საშინელი მდგომარეობა. Რომელი ერთი თქვა, ესე იგი, აი ქარელის რაიონის სოფლები. Გორის რაიონის სოფლები, ბაზალეთი და კახეთი, რომელი ერთი ჩამოთვალო, ხوار შეიძლება. აჭარაზე ხო ლაპარაკეთ? ყოველ იმაზე, რა ქვია, გამოსვლაზე ეს სოფლები და ესენი ჩამოთვალო, თქვა, სოფელი დიცი, ზეგდულეთი, თეთრი წყარო, ლაგოდეხის სიღნაღი, გურჯაანი, საგარეჯო, დუშეთი, ბაზალეთი, თქვენ ახსენეთ, ცხეთა, კასპი, გორი, ქარელი, ხაშური, ოზურგეთი, ხელვაჩაური, ტყიბული, მარტყოფისველი, ხოთისთან მუხრანისველი, ლამისყანას ზედაველები, გოსტიბე, დიდგორი, ნიჩბისის ზემო მიწები, რომელი ერთი ჩამოთვალო? აი ახლა საქართველოს რუკა რო იყოს ალბათ ჩვენი მიწების, ჩემო ძვირფასო ქართველობა, ჩვენი ქართული მიწების ნახევარზე მეტი უკვე გაყიდული. Და ეს ისეთი საშინელი პროცესია, რომელიც თავს იჩენს დაახლოებით 10 წლის მერე დამანგრევლად ქართული სახელმწიფოს. სამწუხაროდ. ეს იქნება ქართული სახელმწიფოს დასამარების დასაწყისი. იმიტომ რომ დღეს თუ არ ჩანს და გონია რომ იცი რა ის ხედავთ რომ 90-იანი წელი 99 წლის აღწერით საქართველო იყო 5 მილიონი ნახევარი. დღეს 2 მილიონი ნახევარი ქართველი არის გასული გარეთ. უცხო ტომელები ლამის 50-50-ზეა ქართულ მოსახლეობასთან. რას ნიშნავს ეს გიფიქრიათ ხელისუფლება? რო გამოდიხარ და რაღაცებს აბოლებთ ხალხს, რომ 10.3 მილიარდი ორნიშნა მატება ეკონომიკა და ეს ორნიშნა.
Mateba, economica și tu etnișna, da, ase șemdec. Vesegi, halchi mași suleli hopilam, taurubas mi martauro, covelțli ura taihla, șarșan, magaltat, asiatas, cartuel zemetic, avida, zogi America și zogi Germania și zogi Sabetneci, zogi Turkeci. Rato garbia, ketil tshorebas gaurbian. Odstati celia, vercert maheli suplebam. Vercertma heli suplebam. Erti fabrica, carhana, verago, mi-ar ua bob, kerzo, tkvatik, čkonia sida, imisida, amisida, ai, sahemcipo, fabrica, carhana. Racico, isko, gashuisita, rada, helši, čaugdet, vizmetma, andau šalet, da, turkeči, da, iranši, da, imaš gavitan. Erti fabrica, carhana, mitharit. Tu ești heli suplebas geumni. Mă arma, tu ești kerzo firme, romlitac, iskele, tchoel, triurat, gibeps. Romeșic, mosahleuba, șeuzliaro, imușaos. Da, elementarul, kahebuli, helpast, elementarul, tavisi, ciamtelubis, kuebis, da, se șemdec, pirobi, da, makopilus. Tu, azaheti, perse dadga. Tu s-a somheci, romelsac, zvarag, ta casa spleliarag, romelsac, arboga, mici. Azerbaidjani da este. Kibatono, nautobiako. Tkvenak, razkonda, elaferi, ho, okros sabadoi, pšit, kvenahat, ho, nacebi da kocebi, ta čamž drevi, da, vagonebi tezi devi, cakartor, da, nokros. Marganec. Gadanaci lebuligak, potis da, batumi sportebi, kaspis cementi, Madneuli, da se șemdec, da se șemdec. Gana ragah, dar or milion, nahevar, mosahleobas, ese ucis. Arașie, da, da, ehla, amasac, soplis mosahleobas, romesac, caut marcenali droha, imasac, artmeut sadzoreps. Da, upro uaresi, gwerdze compactul, da sahlebe, tu schot omeleb, ce în istoriul trebuie să sahleb. Ehla, arari. Eris Gamkidueli, Mosamartle, David Papuashvili, Romel Macesc, a dat scotile pe amigo. Ai rugul șeleba, asta e supraze dađde. Ai ce mi putrebuie, sahesh, aseti adamianistuis. Romelit samșovlus, când smeho, ce mi napoetze, ce mi venahze, ce mi bostanze, iar la para copninu. Esari sahartulus, ce mi samșovlus, mițațcali. Tam rugori mițațcali, era. Ic, kvatahevis, monastridan, ur kilometri. Ac, Samtavisis dedata monastridan 2 kilometri. Ik ikidan rakvia martqopisveli es istoriuli adgili. Ak didgori, sadats chveni didi tsinaprebis didi mepis grandiozuli gamarjveba. Dai ai zustat eset adgilebi. Ai eseti adgilebi. Ari ese igi khelshi chaugdes utskhotomis da. Kats rom undodes tavisi mama papeuli. Tchutmete miasedis gada pormeba, damtkitseba, otsi miasedis. Tsolobit dadian da arundkitseben. Es arari khelonuri dapkoleba. Es arari isrom antikartul politika setsevit dghevandelo khelisupleba. Dghevandelo khelisupleba, diaq tkven mogmartavt, romesats gindat rom mosakhleobis quradgeba gadaitanot Saakashvilis pekaliebze. Is pekaliebit Is pekaliebi, tkvencmindet, tkvencment im is pekaliebs. Da ikit gindat, ro quradgeba gadavitanot. Ai am marazmshi amqopebt kveqanas. Da marazmshi imis magirat, rom soplis mosakhleobas, gaqirvebul glekhobas. Romesats arts meliuratsia ar gaachnia, kho? Amdeni milionia gamoqopeli da tkvlepavs soplis mevneobis saministro Khanishvilis tamadobit. Es mafiozebi, amdeni khani momjdrebi ro arian da aravitari ese igi sops meuneobaze aravitari dakhmareba arari kho gakheda vimebze trasebis garshemo traktorebi akhal akhali da ragats
თითო ტრაქტორის ღირებულება არის სადღაც 50-70000. გლეხი მიცემს ამას. Gaaketet, ce cai xalxo, patara MTS-ebi. MTS, ho, ra tkma unda, MTS-ebi titoul tit sofelshi, rom glekhobam shezlos am miçebis damushaveba. Tken ar gainteresebt, ro kartuli sakhmtsipo arsebobdes. Tken amaze ara gakt orientiri. Tken qvelaperi gakt orientireba imitken, rom kartuli sakhmtsipo tsaiktses. Rom kartveli glekhi iqos dachiavebuli da izulebuli iqos tavisi marchenale droxa gaqidos. Da, gaicțes să cartelul dan. Da, sădgat să anturkeci. Vigatces imagina că ai criposta monat daudges. An Germania și vigat. Ai ubralot sindisi argat suhept. Sindisi aichla. Ora se ata si harge bausa ca șulzel. Ra. Ce ai sa harge? Ris puls harge. Rato harge. Bugete dan. Rato harge. Imis magura soplebs mihedot. Რომლებიც სისხლისგან იცლებიან, მიწებს უყიდით, მიწაწყალს, ამ ისტორიულ სოფელს, ქემოჭალას, ამ იდიოტი მოსამართლის, ერთი ძარღვი როგორ არ შეერხა და დათო პაპუაშვილს, რომ ესე იგი, ამაზე მეტი რა უნდა გააკეთოს, რომ სამშობლოს მიწაწყალს ყიდიან. კი, აი გარეს. ქალბატონ ნინო, როდესაც 1918-21 წლის და შემდგომი პერიოდის საქართველოს ისტორიას სწავლობდით და სწავლობთ ხო და დოკუმენტს ვეცნობით. იქაც ესე ამართლებდნენ, ისმის რომ ანუ ეს ხო და არგით რა, არის მარადეული ღირებულებები, რომლის ღალატიც არ შეიძლება. ისეთივე ესეთი მარადეული ღირებულება სამშობლოს მიწა წყალი. ესეთი მარადეული ღირებულება ჩვენი ენა ქართული. Ესეთი მარადეული ღირებულება ჩვენი წმენა, ჩვენი ადათ წესები, ჩვენი წეს ჩვეულებები. Ამიტომაც მე როგორც ქართველ მწერალს, ქართველ მეცნიერს, კაც რომელსაც დაწერილი მაქვს კასპის ისტორია და ზეპირად ვიცი ყველა რაიონის კუთხი ალაგი, ხო? Რომელსაც დაწერილი მაქვს გიორგი სააკაძის ფენომენი რომელსაც დაწერილი მაქვს ძველი ანჩის ხატის ტაძარი თბილისში და ძმები კარბელაშვილების მოღვაწეობა ამ საოცარი ხუთი ძმა კარბელაშვილისა წმინდანად შერაცხულების და რომელი ერთი ჩამოთვალო როგორ არ მეტკინება ჩემი სამშობლოს მიწაწყლის გაყიდვა კიდე მართლა კეთი თუ არ გავდე რაღაცა იმით საპირველი ის არის და ათასნაირი ხერხით მივმართეთ მოგიხსენებათ რომ შესანიშნავი წერილი გამოაქვეყნა ჩვენმა ცნობილმა საზოგადო მოღვაწე პროფესორმა აკადემიკოსმა პაატა კოღუაშვილმა. Პაატა ბატონი პაატა ჩაგვერთვება. ხო, კი ბატონო, ძალიან კარგი თუ ჩაგვერთვება. სადაც ესე იგი დეტალურად ახსნა ქართული მიწის ფენომენი. ასევე გამოსავალი შევთავაზეთ ხო 15-მა აკადემიკოსმა და პროფესორმა მოვაწერეთ ხელი თუ რა უნდა გაკეთებულიყო რომ ეს პროცესი შეჩერებულიყო უცხოელებზე მასობრივად მიწების გასხვისება. შეაყარე კედელს ცვერცვი. ვითომ არაფერი არ ესმით. ირით იხსნით ამას ბატონო ბატონო. არაფერი გამყიდველები არ არის. ეს არაფრით ვერ ახსნი ნინო 7 თვია კიდე ერთხელ ვიმეორებ. მე ახლა აი ვნახე დედნები ხო დავიტოვე და ნომრები რომელიც ჩავაბარე თქვათ აი პრემიერ მინისტრ ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს ხო 27 ივლისის თქვა პრეზიდენტს უსაფრთხოების სამსახურის უფროს მთავარ ივლისი აგვისტო სექტემბერი ოქტომბერი ნოემბერი დეკემბერი იანვარი მე-7 თვე დაიწყო ხო აი 6 თვე დღესაც მიგაჩნიათ რომ ირაკლი ღარიბაშვილმა საქართველოს პრემიერმა არაფერი არ იცის რასაკეთებს ეკონომიკის საგზამო აღარ მიმაჩნია ნინო ნამდვილად აღარ მიმაჩნია იმიტომ რომ არ შეიძლება რომ ეს პროცესი არ არის რაღაც რწყილი და ჭიანჭველა. ეს არის ქართული მიწების გასხვისების პროცესი. აი ყველაფერი დანარჩენი. ნახეთ, არც საზოგადოებრივი ტელევიზია ამაზე ხმას არ იღებს. ეხლა მე არ მომბობ ნაცების ტელევიზიაზე და LGBT ტელევიზიაზე. არც იმედი არავინ აფსო პოსტივები და ესენი ნუ ეს კოცების ტელევიზიები ხო ამას როგორ იტყვიან და რაღაცა მაესტრო და ეს. ვითომ არ მიწა აღარ გექნება. როგორი სახელმწიფო? უმცირესობაში ვარ, მიწა აღარ გექნება და აბა სამშობლო. დემოგრაფიული კატასტროფის წინაშეა ერი. ერი არის დემოგრაფიული კატასტროფის წინაშე. მოდის თაობა,
რომელსაც განათლების სისტემა დაუნგრიის. Anu, საბაზისო განათლება აღარ არსებობს საქართველოში, ეროვნული საბაზისო განათლება აღარ არსებობს. Შემოიტანეს ისეთი გამოცდები, როგორიც არის თქვათ, უნარჩვევები, რომლებმაც მოსპო სწორად აზროვნების სისტემა და ანალიზი. Ბავშვი რაღაცას რო წაიკითხავს, შინაარსი ვერ გამოაქ. Anu, ისე შექმნეს ეს განათლების მთელი სისტემა და ეს. Anu, საბაზისო განათლება არსებობს. Samusanic roqopiliqo chven dros bavshi da shekitkhodit orosanic orosanic david guramishvili vinari rustaveli dia chamchavadze akaki tseleteli vaji ki baton gipasukhebda da itsoda dges rustavelis zekhta kho ager sharshan kho chatara obyektivma gamokitva 300 respondenti gamokitva to artsdebi da 90% ma aritsoda visi zegli da batonovaja erti tovlis papa ar gamochenila tsels Da, cartulii zgapari, ramat, taguatsrebina, ce nu oțneba, azromneba, eschola perihom ktaria, sabavșo, bagepsi, aiam sahalțlo, zeimebze, iho mieruci directiva, iho tu, holot, santa, elfebi, da, ara cartulii simgrebi, da, ceukabi, leksebitski, turme, leksi, ahizionez, baus, zebirat ostalos. Aisitski aram, holo cekwebi, ara kartuli, inglisur enaze, da santebi da elfebi. Ai sabloshe bagdan, zalyan bevma tavba mugve agaritsis rom sakarteloshe kartuli zgaprebi iqo, patara bavshobma. Kartuli leksebia, sabavsho, kartuli simgherebia, tovlis papa. Ai amas kho vin ganapirobobs, kho es khelisupleba ganapirobobs ara. Am khelisuplebam iseve rogorc tsina khelisuplebam. Didi სიხარულით მიიღო სოროსული განათლების სისტემა და ეს რას ნიშნავს ახლა? ეს ნიშნავს მომავალ თაობაში ეროვნულობის განცდის მოსპობას. Რა ბავშვიდან უნდა დაიწყოს, ხო? უნდა დაავიწყონ ვისი გორისაა. Დიდი პოეტი სიტყვებით რო ვთქვათ, დიდი მწერლის უფრო სწორად. Ამიტომაც და აცხადებენ რომ იცი რა ლექსის ზეპირად სწავლა Turme ეს ჩამორჩენილობა. Are de băușo bis nervul sistemul. Mes xaramxo nervul sistemul. Se xlam mes xaram es getuit. Es arip specialul ce gnebulat găkete buli. Rodesat zoe sakartveloshi ararsebobda eseti masobrivi informatsiis sashualebebi televizia tsignebis masobrivi bechta da khelit khteboda gadatsera. Ziritadat khteboda rogorc khalkhuri folkloris. Ისე ჩვენი დიდი მწერლების ნაწარმოებების ზეპირა თაობიდან თაობაზე გადაცემა. Იქ დედა ვეფხისტყაოსანს უკითხავდა შვილს და შვილი ზეპირად სწავლობდა. ყოველგვარი ზედმეტი Facebook-ების და ზედმეტი ტელე. Ასიზავთ ამას ვერ გავექცებით ხო ამ გასაგებია, მაგრამ ის რომ ხო შეიძლება დააბალანსოს შენ? ხო, არა, საბავშვო ბაღში და სკოლაში. Ნერვულ სისტემას უფუჭებს ზეპირად ლექსის სწავლა, ეს არის სისულელე და აბსურდი. Პირიქით, პირიქით, მას სიტყვების მარაგი უმრავლდება ამითი. Როდესაც ის ზეპირად სწავლობს რაიმე ნაწარმოებს, იგი სულიერ კავშირში შედის იმ ეპოქასთან, იმ დიდ პიროვნებასთან, ეს გრიგოლ ხანძთელი იქნება, იაკობ ცურტაველი იქნება, შოთა რუსთაველი იქნება, დავით გურამიშვილი თუ სულხან საბა. Mis სიტყვებს იმეორებს თავისი ენით. Თავისი ენით მის აზრებს იმეორებს და გენეტიკურად მასში შემოდის ის წარსული ცოდნა, გამოცდილება, სიძლიერე ერისა, რომლითაც აქამდე ქართველობა მოვიდა. Აი ახლა ზუსტად ამას ჭრის კი ბატონო. ჩხენკელის სოროსული განათლების სისტემა. Აი ამ ძაფებს ჭრის და ნახავთ რომ აი თაობა რაღაცა ხიჟინა რაღაცა ხო ვითომ საახალწლო აბსოლუტურად ეროვნული მუხტისაგან დაცლილი არა ხო ეროვნული ცნობიერებისაგან დაცლილი თაობა მოყავთ და აი ეს თაობა საით წაიყვანს საქართველოს რომელსაც სამშობლო სიყვარულის განცდა აღარ ეკნება არა მიწა უმცირესობა ასეთი არა ეროვნული აი რაღაცა საფუძვლები და ამათ ისევ ჩვენი მთავარი თემა მიწის ქართული მიწების გასხვისების საკითხი და აი ეს თაობა აი ეს რომელსაც
eronul îți nu bine, mi-a dat slili kneba, mi-a țagare kneba. Da, cum, dar arțan domnul. Mi-a țagare kneba. Ra vin mesta, ceni, mi-a țagare ho, hoelganare, ce amarholi, ceni, unic aluriț arsulis naște. Igive, cumoci alisa, este tetmet hectare, romelic. Arabeps daunt gica, tu ero brazde, bitrato asem imarta. Oba schoana era trugoruna. Mi rato brazde. Ara. Ara imaš ili ba gičuru da tu kenu šemo neba. Boga ničot. Da, ai nahetro. Amila khorebi sasakhlidan, romelic aseve taglitma, Irakli Kukhianidze, aseve taglituri gzebi. Be deidam khavda, amila khvari, namdul. Otar amila khris kalishvili. Zalyan kargi da, akedan ari. Amila Huri, ce darbaze, da, șore bari, da, hlobit, orasi, samasi metri. Aici armoid gine, tehlaro, ak, aravis arts, gatrebiuți armoibi arheologii, uricne, brari, rogorari, datua. Gismit. Huaravin aricul, dar o igueci, craclianis, goraze, uzuelesi, uzuelici, eltari, suis, mesame, otre. Sau cum își zărcele biau, mici te vodă damzelu va cartule. Xosul şemt xoit moxte eşcuela pere. Ramdeni xani are, xo gădise strasa da ramdeni xani. Da agmuc daru are sopeli goetan esisă. Xo santavisi stăzridan sătrat cert kilometri. Ai am amazi ala parat. Arvici ra round of knat. Ai met scoțiți în bloc și vătăm de mursat sutxari. Me armi cuarda şevar nate. Ratma unda, da misiile politicuri, misiile Mosula, da se șemdec, da iți tratoma, ți-mi te rog, amenerușele supleba, da imho, magram, da amhes, da americului interesii cu accea de bulim, magram, arvihavi revoluții smolhre. Aiam, vardebis revoluțorul, mevicu, duroța, aseta, da mien, schele supleba, jmoiuan, sa cartulul, da igu pe voda. Ehlaci give vitareba, mi arvar cartuliot, am ornișna mate vis cartuliot, ne vis helisule vis momhre magram. Dres am situația și ho sam șoblogați levit magali paseuluba, vidres cueni. Ai rugorul nemovic ce timitom rom. Ha, helisule vas rameros, domo, dar roicat, patriota aliasma, da ima i neșul, mașeitana, rezoluția, nace vis taobaze. Este ugubil coparunda copilul coco mașin. Echa dres, chiar și cuplele baiem care simnăs răz datesa. Te echa dres seriosul își al sâșișrui baiem torum dăsăvle soretunda. Iseti chiar și cuplele baromele tu coacmanot. Rogor Zelenskim, gătirea să cartoloda cartolevi. Ai am situația și rogor movicte timitom rom. Tore echa arabis arabis arășinia da beurugox nanachida. Mitumetes patriot alians. Ai raunda gavac eto tehlara da mice bihelidan gvecleba. Gavčundet, razdavelodot, tu tmenas jovs. Ai rogoruna mavukce da amheli supleba. Girči simen datruari, darčenili imi smagurat rom seriozlu patriotul zaletan. Ragaca saerto ena gamenahos. Imi smagurat kide aese aese ikceva. Čun raunda uknat? Me arvici ehla es am tul kitkhvaze tsasakhat rogor gipasukhot. Ho, ai zalyan sudgomareobashi var. Amiti sargebis khelisuflebis. Sakme imashia ro am khelisuflebisatvis chemnairi da chem chven nairat moazrovne adamianebi arian mtrebi. Miugheblebi. Ase miugheblebi arian, gesmi. Chven arts premias moktsemen, arts grants, arts tsims gamo. Ara, rogor arginda, katso ekhla metsnieri khar da mtserali khar da ginda da isa, magram Ama tu șenhar miugebeli. Miugebeli. Ehlat, cu înțeaga naxenet sa samarflu. Sa sama esarim teli, mtlianat saheli suplebu banda, romelic aia în proces, am micebis, gascusebis proces. Es argegonutru, ertip, cu atâta economicis ministris, an ministris muad gilis, anki de. Mistrakuia, Konebis Martuis, Departamentis, Duglazis, Daimis. Ești arim teli sistem, amaze shvatashoris, patunma patama, tato galegashima, cisaubris, tavis druze, mitoro, ak chartulia, dacrebuli, zemodan, dam taurebuli soplis gamge blamde. Da, gamgeubis tanapshelobe da, da, raionis gamgeubis dam taurebuli da, qelapet, ratkma unda. Tore, tkoi tsarmogidgeniat, ro,
Heli suplebi sacina, heli suplebi sacina, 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 suplebi Rato credit miceps, ai da okna sa samar, kismit, ai zbinzuri tamași, midis. Da, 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 computer tan zian da Facebook zia kakuneben da arianisa kho da arian erti is kho ai ager chavedit kho gorshi sasamartloze vigatsa rom mekitkheba ერთხელ ჩავედით, მოუწოდეთ ყველას, ხო, ნუ სადღაც 50 კაცი მოვიდა. მეორე ჩავედით, 50 კაცი მოვიდა რაღაცა. მესამე ჩა. ესე იგი, იმაში, რა ქვია, ამ ინტერნეტში და Facebook-ზე, ესე იგი, იყო ერთი ყიჟინა, რიარია, არიქა, ხელი ხმალსი კართელი საქართველოს ფეხზე ვართ, აქ ვართ, შენ გვერდზე ვართ ის. მე მადლობა მინდა უთხრა ყველა იმას, ვინც მობრძანდა მაშინ გორის სასამართლოში, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. Მე ესე პესიმისტურად არავყოფილვარ არასდროს, იმიტომ რომ მე ვხედავ ჩემს სამშობლოს, კი, მე ჩემი სამშობლოს დასამარევის პროცესს ვხედავ. მე ვარ მებრძოლი, ყოველთვის ბრძოლობდი, ვერავინ ვერ იტყვის რომ ხელფეხ ჩამოყრილი ვიყავი და არ ვიყავი წინახაზე ბრძოლის, მაგრამ მე არ ვიცი რაღაცა ai zemodan, sidan tu ar muhta, rahatsa, me aram tsamsta, aram džeraru, ak rahatsa, șeit suleba. Ai ce mi umartet sa patriarcho sa scoata șori, scot, me mi da mi uloco, ce mi catolicos patriarch sa tmuzda aticli sta ahsa, de visor, muzda aticli si ubile, și sa nici n-au ihonit zeba, e cu scoata șori, mama Teodore, Gignazi Smir, Britanul Academist Tarbași, Chatarebuli, Amascinat, Pscinuale, Honizeba, Ihoda, Zalian, Dicak, Mesaketeps, Mama Teodore, Gignaze, Magram. Me, Titon, sa patriarcho dan, tac minda sinodidan, verheda, vim kangași, zarevs, romelic cartul imicevis, gasui se va standa ca și revituna ismodes. Mi am zarevis, cum argamigia, ce rehla. Ის პიროვნულად ვიღაცაროლ აღაცას ამობს, ეს არაფერს არ ნიშნავს. Იმიტომ რომ ოფიციალურად ეკლესიამ უნდა გამოხატოს თავისი პოზიცია, რადგანაც მისი მრევლის, მისი სამშობლოს, ღვთისმშობლის წირხვედრი ქვეყნის მიწა იყიდება. სხვისდება უბრალოდ. სხვისდება უცხოელებზე. Და ეს საშიშროებას უქმნის უპირველესად ჩვენ რწმენას და ჩვენ სახელმწიფოებრიობას. Და ჩვენ დედა ეკლესიას. Da, ce unde da eclesia asta? Ar vizi, ehla, am mame bluri politici, dar ahața ai zarzei me bine. Am poza și copii, dar am litne lobit. Rodem de un avi hotese. Ai rodem de chibatul meu. Udides patriși ce me, catolicos patriarh sa ce, eclesia sa, trogor și ele, bă, mehla, morțunii Adamia s-ar udidesi moțițeba, magda, upținuales și pironeba, magram. Patriarhi mohuțta, hoarik, meupeșiua, meupebiarian, mearavi si canțhade bargam. Nu conia ce hodra, meupeșiua, stă în magalte, tam patriarhi. Vermova herhe, meram de germi psade, dar vermova herhe, tumcak ideert helmi umartau, akedan, meupeșiua, stro, iknebu proactivurat, ai se zogadi praze, vidai mi tare, tore, tkoen șegidzliat, cehidet, nabukov židžize, še sađarua informația, registris site-ებზე და ნახოთ ქართული მიწაწყალი ვის ხელში გადადის. Ყოველდღიურად. Ისე კი არა რომ აი შარშანი იყო ეს და წესა. Აი ყოველდღიურად. Აი დღეს რო ნახავ რომ აქ მიწა ცარიელია, ხვალის მიწა არის არაბისა. Რო ნახავ დღეს მიწა ცარიელია, ხვალის მიწა არის ინდოელის და ასე შემდეგ. Ხო და ეხლა მეტი რა გითხრათ? Თუ მტყუანი ვარ და თუ რაიმე შეცდომას უშვებ თქვენ თუ მართლები ხართ, ნებისმიერ ტელევიზიის ეთერში დავჯდეთ და ვიმსჯელოთ. ბატონო ვაჟა, კი მაგრამ ეს ხო ყველაფერი განმზეურდება და ეს ბოლოს გახდება ეს არჩეულის და ეს ხელისუფლება ძალიან წარედაგებს ამაზე პასუხს.
ძალიან წარე დაგებს და აი როგორ ფიქრობთ, აი რა ხდება, მართლა მაინტერესებს. Თუ ისინი იმას ფიქრობენ, რომ გაჭურებული ქართველი უკვე იმისთვის ვეღარ მოიცლეს, როცა ეშიება, როცა ეციება, რაღა დროს მიწაა, თუ ამის იმედი აქვს, მე არ ვიცი, იმიტომ რომ აი მართლაც გაუგონარია. Ეს ვერ ხსნი, ვერ ხსნი, იმიტომ რომ ეს ხომ ყველაფერი ჩვენ სამშობლოს და მათაც არავინ დაინდობს, ვერ გაასწრებენ, ვერ გაიქცევია. Აი ამას ვერ ხსნი, რა ხდება. Და ეხლა ქალბატონ ნინო, მე მგონი ვერ კითხულობ, ბატონ პატა არის თუ არა ეთერში? ვერ უკავშირდებით. აა, ვერ უკავშირდებით. Აი თუ დაუკავშირდებით იქნებ ჩართოთ. Ხო, აი ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ აი ნახეთ, მე წინა გადაცე წინა ნაწილშიც გავიხსენე, სანამ კადრები არ დაიდო, მანამდე ხომ გახსოვთ როგორი განწყობა იყო? აი კადრებმა, რომელმა დაანახა ქართველებს, რომ ეს მათი მეორე ხვალინდელი დღეა, მათი შვილების ხვალინდელი დღეა, ყველა გაცოცხლდა. ესე იგი, რა უნდა მოხდეს საქართველოში, რომ ასე გაცოცხლდეს მაგალითად ქართველი ერი და ხმა მოიღოს? კადრებია დადება საქართველოს რუკის გაყიდული მიწების კადრებს ვაჩვენებ. Კი ბატონო, თუ ეგ იმოქმედებს საზოგადოებას და ეჭვიშია ჩემს საუბარში, რომ ქართველი გამოფხიზდეს, იმიტომ რომ მე არ ვიცი ახლა რა გამოაფხიზლებს ამ ხალხს, რა დააყენებს ფეხზე. ერთი რამ ცხადია, რომ მომავალი არჩევნები, რომელიც ელექტრონული სისტემით უნდა ჩაატარონ, კიდევ უფრო მეტი გაყალბების პროცენტის შემცველი იქნება რა. ჯერ ადამიანი მიდის და იქ არავინ არ იქ ხდება ეს გაყალბებები და პროცენტების დაწერები და ახლა ელექტრონული სახით რო იქნება სადაც პრობლემა. ამერიკაში ვერ მოელვინენ დემოკრატიული დაწერილობით არ არის. ხო და ახლა დანარჩენი რა გითხრათ ახლა მე? თუმცა ესეთი სიტუაცია მასობრივი გამოფხიზლება ან მასობრივი რეფერენდუმია ჩასატარებელი, რეფერენდუმს არ გატარებინებენ? ხო, ეს რეფერენდუმს არ გატარებინებენ და ამოიღეს ფაქტიურად რეფერენდუმის მუხლი და რა ვიცი, ნუ არ ვიცი, მოსახლეობა უნდა გამოფხიზლდეს რა, იმიტომ რომ მოვა კიდე არჩევნები, ნახეთ რა ხდება. ყველა სკოლა, სასწავლო დაწესებულება, საბავშვო ბაღი, ყველგან, ესე იგი, დავერბოუკებულიყავთ ამ სიტყვით, მინდა ვისარგებლო. კოცებს ეს პერსონალი რა, მასწავლებლები იქნებიან თუ ის, ხო? ყველა ამათი უკვე ყურმეჭრილი მონა. საჯარო სამსახურის მოხელეები და ეს აიპები, რომელიც აქ შექმნილი, სადღაც 350 მანეთიდან 450 მანეთამდე რო ხელფასო ხდიან ამ 4 წლის განმავლობაში არჩევნებიდან არჩევნებამდე. განერამეს აკეთებენ, მაგრამ ნუ მე რო დაჭირდებათ უკვე. მე რო კიდე რომ ეს. ხო და აი ეს ჩვენ ფაქტიურად სააკაშვილის ავტორიტარული სკამთაყვანისმცემლობის რეჟიმიდან გადავედით ისევ ავტორიტარულ სკამთაყვანისმცემლობის რეჟიმში. უბრალოდ უჩინმაჩინის ქუდი ახურია ზოგიერთს და არა ჩანს რა, ვინც სინამდვილეში მართავს ამ პროცესებს რა. და მე გული მტკივა, რომ საქართველო იღუპება, ჩვენი წინსვლა ქვეყნის არ ჩანს, პერსპექტივა არ ჩანს. თუ კი ბატონო, მსოფლიო კრიზისია ვიძახით, ჯო მათო საქართველოში ეს მსოფლიო კრიზისი, რატო არ არის ეს კრიზისი თქვათ? ასეთი მსოფლიო კრიზისი აზერბაიჯანისთვის, სომხეთისთვის, ყაზახეთისთვის, ყირგიზეთისთვის, ბულგარეთისთვის, პოლონეთისთვის, არა, რა თქმა უნდა, გაჭირვება ბულგარეთში. ხო, მაგრამ საერთოდ ევროპა. ხო, რატომ მიდიან მაშინ ჩვენები, ხო, იმაში, რა ქვია, ევროპას თავისი თავი უჭერს ახლა და მეც მიგვირს რომ მიდიან რა ამერე იქ, მაგრამ ის ვერ გეტყვი. დაან გადურდა ყველგან ცხოვრება. გასაგებია, მაგრამ ძალიან მარტივად შეიძლება, რომ 2 მილიონ ნახევარი ადამიანი არჩინო შენ და 2 მილიონ ნახევარ ადამიანს რა თქმა უნდა ერთ უბანში ქონდეს ელემენტარული პირობები, რომ იცი რა, ჯანმრთელობის და დაცვის, სწავლა-განათლების მიღების, ცხოვრების, მუშაობის. ხალხს უნდა მუშაობა და არ არის სამსახურები. აი წელან შემთხვევით კი არ ვთქვი, რომ რამდენიმე ისეთი საწარმოო გახსნილიყო, სადაც ხალხი დასაქმდებოდა. ხალხი დასაქმდებოდა, ხო? ეს ყველაფერი არის ჩაკეტილი მოსპობილი. ეგეც შეცდომას, რაც კომუნისტებმა დაუშვეს, მოქცეს განათლება,
უფასო და ნამდვილი სერიოზული განათლება ის საშუალო სკოლის მოგცეს ჯანმრთელობა უფასო ასე შემდეგ აღარავინ აღარ დაუშვებს ვაჟა სამწუხაროდ და მით უმეტეს დღევანდელ მსოფლიოში ხომ ხედავთ როგორი ვითარებაა პატასთან რატო არ უკავშირდებიან კოღოაშვილთან მაინტერესებს ძალიან თქვენ ბრძანეთ რომ უნდა პატა შემოსულიყო ეთერში საინტერესო იქნებოდა მისი მოსაზრება კი ბატონო მაგრამ სამწუხაროდ ეხლა ბატონო ვაჟა ეხლა რა სიტუაციაა ბატონო ვაჟა ეხლა რომ დაურეკოთ აქედან ვერ ჩავთავთ და გადაცემა მიდის ტელეფონი აქვს გამართული, მაგრამ გადამისამართება მედის მის ტელეფონზე, ცოტახანი დააცადეთ. მე მგონი სხვა ტელეფონით იმას შევა. ხო, ცდებია. განაგდოთ. კი ბატონო. და თუ დარჩა 10 წუთი და მე ვერ გცნობთ, ბატონო ვაჟა. Mă darțunebulio, rubdzola scolotis e acazri, da, ce rubdzola scolotis e kneba azri, ce le basit cu titra, va dreși ce rubdzola, magra, am scolotis e acazri, tavarie, arșeve guot, da, o tina am de ghida, v-am hilot, rau kneta, da. Erta derti, musahle, v-am gamo prisles, maso brivot. Mitoro, aes micebis, kaskusebis procese, coela sopelși, absoluturat. Economicii s-a ministrul scăciahta bandam, de ertel vatshadeb, coela soplis, carșemu, arsebuli, sadzovrebi, kadaihuana, arasa soplo, sameunul danișului bismicat. Da, pactiurat, sadzovrebis, otmutstat procente meti, kasakitat ca. Ai sfateșoris, mi-e ca. Anu, sopes, sopes, perspectiva asta. Aici am văzut că operatorul s-a ucatrat, șestul meu și eu, când am văzut, aici spate la video, orțul tianie, m-am gândit, m-am gândit, gau, șuit, rovace, nu, rogur sau bro, serti, adamieni, m-am gândit, Egipt, Egipt, el era pe picior, m-am gândit, bine. Hora, ai tot, gau, șuit, erti. Umbrul a turist a disuis. Ce am văzut la coa, ce am văzut la coa? Arabii ce-am odia? O, atbeuri ce-am odia, da. Hoiți, holme, ucuar, buni vreo. Aha, da s-a gheat. Da s-a gheat. Dar am mai interesat schidul. Anuies... Da, te-am mai fi șușcă. Ești sa cu trebuie și cineva e suile, bine, ce ule privat. Sa cu trebuie și cineva, am gretul pe da, ai ichi de vei suile, bine, ai cineva, ne se pot. Sa cu trebuie și cineva e suile. Anu, rogor, ești companii să helze icneva, ești tu, ubrau tu, gai ichideva, dar concretul e pironeve bis icneva. Concretul este, apoi am bună bisra, apoi am pironeve bis bis. Concretul e pironeve, anu, ești vila și ai zileva, e cred că sunt mai adamien. Da, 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 Concretul ăla era mai interesant, știi? Deci, ești ce mi-a mai interesant, știi? Dacă sunt un nou acțiunor, rachete te va ariție. Hoda, rama interesează și de Ahla Magalitat, Ajak Gaketta, Vilepi. Esme Mekneva, Uple, Sašua Levarovi, Hidotu, Eronebit, Utshoj Zegai Hidevanu, Magalitat, Arabe Zegai Hideva. Arabe Zegai Hidevanu, nebismieri, Sakujam, Pironevisus. Nebismieri, Pironevisus. Arabe Zegai Hidevanu, Es turist, Bebi, Chamodian, Umete Sobara. Umete si Arabi Hidevanu. Umete si Arabi Hidevanu, Segi. Nu, da, interesează-mă, Matkilep. Umete si, e de sarabi, asta e bine. Anu e turistuli, proiectii, si, asta e proiectii, am agram, e suilebi concretul lui Pironeve, sta cu treba și gadava. Ce era cum am dat? Aha, asta e bine. Asta e bine, mă interesează de zustă. Swift Land Grupi. Ai estroșa Roma, romelit cu el paneri, tager paneri zăiați, o, zustă. Mă zic să o brop, Razeu s-a ubrut, da, Roman Bovero, turistul, da, Sahleba, Ikneva, da, turistevi, Kirave, Nagel, Saromat Genigo, Nebaru, Gai, Ileva, Pironi, Zeta, Ravinari, Kirave. Se mandeloba? Zalian, te dimadeloba, ce e mogargo? Ce e mie nebit, Zalian, male. Batnovaja, es Kasarikota, Esarikota, Hevis. Monastrii din Orkilomet și Hteba e Sambavi, Sopel Cinarehis, am istoriul lui Sopelis, teritoria, sadac
ŞPS Rasili Mohamed Sami Badawi Mohamedi Egipteli Arabi are directori da mesakutriari Marwa Ahmed Ali Sudani, se ce gipteli, as procente, ja nici le sploge. Ai batnopata, ari haze. Ai sa tia. Batnopata, sa gamem și dobis. Gamem și dobis. Sa mă rog și dobis. Ce smit ce ni? Mesmiski. Batnopata. Tia. Mi se vrea să mă uită, e troba. Gamem și dobis. Ari smis. Cu arbiți, rachete arbiți. Ich ne dare cu tavi dan. Sulcot adică. Mesmis, mesmis. Esmiso. A, ce energo esmis, bata nu bata. Bine să ce obaz, dam de ca halțal. Ce energo esmis, bata nu bata, bata nu bata, sa hma. Auzi o tikneva. Arismis, studia și bata scum. Ara, sunt tăparul ăla. Arismi, studia și pata scumă, e cineva auziut, anciartut. Mesmis, mesmis, mesmis. A, e ca ce nu mesmis, zbată nu pata. Ghilot sau ce obaz, n-am de gahal sau n-am dus. Bata nu pata. Ai, tu ai rasit cu tai, ram dgomare uba, e hlada, ram de gavoketot, bolus da bolus rom, ai procesi și eva cerut. И се вгак работа на пата сма. Арис ми студия ши хма. Да. Студия ши чартет хма, и ми си ракуя, пата си. Ки, исмис. Диях? Писали си тема, ромазедац, партикулат хвала патриоти, дредерам на пикрупс. Диях. Da, vezi cam greș. Mă gram, dar le-a tulia aici. Mi-i zgare și tu e sargaigo tavat cartul măcațma, sa cartulul smocalache. Tia. Isev șeț, da, bata nu poate, ikne, tu ni se tat guze dat getro mare, i carge budeses, capșiri, internetis. Satele, a, tia, tia. Segi. Ragața urma gat modis, mers sau bro, care chite o ragață dicteva. Kismet. I sau bret, cu ei ni sau bret. Asta e bine. Asta e tu, sa ca tot o smoca la kebi. Ar gaeti andebia, n-am idei, mimar, romes mita, cartul ta s-a scovrisia, s-a cartul s-a mocalacheta, mati ștamo mavlobis arsebobis ausilebeli, baza, arafeli argamuma. Trebuie cartulii, cații, muhrem ze daciochili adamiania. Ta muhrem ze daciochili adamiani, tam supali, arceile baimus. S-a concentrat să eu banac și scovrop titcos. Da, iac, am banac istevrebi, șvens rațum da gavache, tot ibi s-a pisat, tavi tavi hsna, tamu medurebi, dar veru a ketept. Da, amas romar va ketept, pe sa istorie te tragedia. Ix se bada zneuba, da crbulier. Puli gahta gmerci. Bat ares mitrom puli, sudi batonia. Ta arșe ileba, rom amas gadava odot, kvehana. Ეს ხელისუფლება კარები გავუღო საქართველოს მოსახლეობას. Წადით აქიდან, რომ ვერ ცხოვრობთ აქ. ამიტომ მოსახლეობა დღედაღამ იმაზე ფიქრობს, როგორ გააქციოს აკეთებს თავი. Და მისთვის არ ცალია ხალხს. კი, მაგრამ გამოსავალი უნდა არსებობდეს. გამოსავალი ის არის, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ. Tavat halkma unda gaigos, ez saptxe da dainakos, man unda aimaqlos, ma. Ez kvegana, čveni kvegana, čveni dasan tsvelia, čveni sapatronua, ez arari kobaki zebi, dinara zebi, talakva zebi, ta bigat skidev bandi skvata evrepis kvegana. Ez girse u la damian ta kvegana ari. Da ez u da davi brunot ez girseba.
დავიბრუნოთ ძლეობა, დავიბრუნოთ სამშობლოს სიყვარული. სხვაგვარად არ გამოვა ეს. ესენი გააკეთებენ ამას, უფრო და მეტ შემოიყვანენ, რომ შემდგომ არჩევნებში მათ მისცენ ხმა ამ ხელისუფლებას. Ta ხელისუფლებას, მომავალ ხელისუფლებას საქართველოში, საქართველოს მოქალაქეები კი არა, და ან ქართველები კი არა აირჩევენ, არამედ ესენი აირჩევენ, ეს ჩამოსახლებული ხალხი. ეს არ არის ინვესტიცია ხალხო. ამერიკის შეერთებულ შტატების სამ კომპანიას, უკრაინის შავმიწა ნიადაგების თითქმის 80% აქვს აღებული 40-წლიან სარგებლობაში. Magra, mers imas chiar nici n-am să-i simic, americul s-o plec să așene pe, da? Ești ne ritigan scop de bia, ești ne cacin de bia, ești ne bia, ima de vin țico ce un batono, cu adică e ser gorjoni și de da vizat pe la tebi, ima de idea contat, că mai. Te gona, trebuie să-i chiar nici nebote da, ticeli, cichlian, internaționaluri, să-i zică unde așa e cână. გეთახმებით ბატონო პაატა, დიდი მადლობა სამწუხაროდ. ხო, ამასანების წინაშე ვდგევართ. ამიტომ ხალხო გონს მოეგეთ. აი, თვაქსი, გამოიწვევთ ყურები და გაახილოთ თვაქსი ლაქმება. დაბრუნო ლაქმება და ღირსება. მადლობა ბატონო პაატა, ეხა გავითიშებით, იმიტომ რომ ჩვენი დრო ამოიწურა. ხო, აი ამაშია საქმე, ხალხი უნდა გამოფხუზდეს და უნდა გაითავისოს, რომ ეს სერიოზული პრობლემაა. მაგრამ იცით რა, სამწუხაროდ უსამშობლო ხალხს ამრავლებენ. ხელისუფლებას, ყოფილი ხელისუფლებას, დაწყებული მოქალაქეთა კავშირიდან, სამწუხარო რეალობა ეს არის, უსამშობლო ნეოტროცკისტები. ასვიზავთ, მაგრამ ჩვენ უფრო ბევრნი ვართ, ბატონო ვაჟა, ბატონო პაატა, იმიტომ რომ ნათქვამი 1000 უდრისო და ესე ადვილად ვერ მოგვერევიან. მე ოპტიმისტი ვარ, მაგრამ რეალისტი ოპტიმისტი ვარ, ისე რომ ვიცი. ხო, იმიტომ რომ ვიცი, ასე ხო, ხელისუფლებისგან რომ გაწირულები ვართ. არა, ეს ხო, ახლა ამაზე. წინა ხელისუფლებისგან და ამ ხელისუფლებისგან, რომლებიც ქართველი ერის განადგურებისთვის ყველაფერს აკეთებენ. ეს ცხადია. თან იცით, ვისაც კიდე ჯერა ამ ოცნების და კიდე მათი ნაბარტყები ისევე როგორც ნახეთ ქოც ნაცებმაც ხო თავისი ნაბარტყები ისქნეს, არა, იქ აღმაშენებელი და მაქცევარი გიჩი და ბანანი, ამათაც ოცნების ხმა თუ რაღაც ხალხის ხმა და ესენი მი ეს ესე ნუ. ხო, არის. ესეც სიაფანდობებს გვაქვს ადგილი და მე რა ამბობ, ხალხის ხმა მართალი ბძანა პაატამ, უნდა გამოფხიზლდეთ. ორივე ნაცი და ქოცი, ეს არის საქართველოს მტერი პოლიტიკური ძალა. და იცი რა, ქართულ ხალხურისა, ხალხის ხმას მინდა მიმართო. კელიდეგნანი, ვინც არის და რაც არის, თქვენ ზეადრე საუბრობდით. ქართულ მიწებზე უსაუბრად, ხალხის ხმა გააგონეთ ხელისუფლებას. დიდი მადლობა ბატონო ვაჟა. მადლობთ, მე კიდევ ერთხელ გიდასტურებთ ის, რომ ძალიან მომენატრე და მიხარია, რომ დღეს სტუდიაში ვარ. ისე რომ ერთი კვირით გემშვიდობებით, 15-ში შევხვდებით ისევ ერთმანეთს.